Mă gustam în jurul pasului de la Urebliu. Eterșia telecompania Cartul TV s-a autorogat să emit politicuri termometri. Negatavat s-a urmat ce vrea. S-a cartonul s-a încaros ganuco pe linații lieta, nindina recatacris de pita pe galvena sahtes, sahamicipos, dar mașii tolere via damia nemis gizestris. Cum s-a arsedops, eronul lui Tavise Burevic, canscoe bulim mitgoma, procese bismimart, romilis, asele canscoe bulim regeps izleba. Firat s-a codurul bismis, s-a cutari herisul bismisamart. Han Mogalatis i-a adus la Gerd. Han Umia Tosve Zahit. Umrul Subac Znobs, Rom Helisuple Bismir, Gadad Mulina Bigeri, Astu și Vietat Anticartul, Antisahem Zuveurie, Magna Titmis, Arapes Vagetet, Misia sa cerebrat. Helisuple Bismir, Modian la Midia. Și la Tavian de Antisahem Zuveurie, Midrovebit, Zime Pastor Eben, Eris Storiaș. Tumța, cea de Nidana Shaulebze, Pasuk Saravina Gers. Sorat Pasuk Singeblovizgan, Tavisari de Baris, Slak, Siskaraldi, Romelis Angreb Sahamcipos, ta Daujelobis sindrom Sahamcipos Kraganaș. Tu ți-ai văzut Helisul de Pasuk Bilov Saugot, auzi de Dunda Vraxov de Sadzogradobis Pasuk Bilov Sakutari Sahamcipos, ta mi se vom avea sinaș. Romelis tu obiectul a ceva pasat, practicul a nul, polo niștu sutol de ta. Albat, titlul Chuengas Hșira Dabusoms, Sakutari Tavistu Shemdeki Gitwebi, Sadzogrot. Rogordara mecanismul din Marteba Kragana, rogori politicul sistemul Vox. Ramdena decrim de doar eba, ca nu zomir eba, ca mașii ziste sebi, promesa stau splahoven, slier mi-am acrăvnisat. Am des fața interesului, s-a githerze, s-a saurut movițuiet, economul meselor de doctori, profesori, copili parlamentari, economul meselor de academii, prezidenti, patoni Mihail Djibut. Mă găsesc salut, patron Mihail. Salut, patron Zaur. Titi Babdo, va studia și va obzale bistuis. Patron Mihail, ai natlat s-a interesat, tu ai nimosat vreva, s-a tot scorul, dar a mecanismul din Marteba pe rana. Მოგესალმებით ბატონო ზაურ. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი შენაძენია ჩვენი ქართული ტივის მაყურებლებისათვის, წარმატებებს ვისურვებ. Ხალხს თქვენი შესავალი სიტყვიდან მე ეს პათოსი მომეწონა, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ეხლა რაც გვაკლია, განზოგადებულად ვიტყვი, გვაკლია ფილოსოფია. აი გვაკლია განზოგადებული მშელობები. სადა ვართ? რა ქვეყანაში ცხოვრობთ? რა თამაშის წესები არსებობენ? Arsebovs. Samsuharot, ars, martvels, partia sa da tundat opozițiul partiei și anu ținitat imnațil și romesați evaleva, tu puri schobel ma puri unda ați fost, partiei ma storedi sunda achetun rom, și a fost nis gare nu s-a dat schoroben, politicul litva s-a zrăsit, socialul economicul litva s-a zrăsit, dar șemdec, Dasahon este programe tu ra, mi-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 
ადამიანის კეთილდღეობა, ეს არის უზენაესი მიზანი, ადამიანია უზენაესი მიზანი და ამას რა უცხობს ხელს, რა საშუალებებით ფიქრობს თითოეული პარტია ამის გაკეთებას. ეს უნდა იყოს, იმიტომ სხვანაირად რა არის კიდევ სხვა სეგმენტი, ვინც ამის დასკვნა უნდა გააკეთოს. ასეთი მეორე ნაწილი, ეს არის საზოგადოების ინტელექტუალური ელიტა. საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც დასაქმებულია მეცნიერებით. Კერძოდ, რომელიც სწავლობს საზოგადოებრივ მეცნიერებებს, პოლიტიკური მეცნიერებები, სოციალური მეცნიერებები, ეკონომიკური მეცნიერებები, ყველას მისი სფერო აქვს და აი ეს ორი კომპონენტი, პოლიტიკური ელიტა, ანუ პარტიები, ხელისუფლება თავისი ინსტიტუტებით და მეცნიერება არის ის შემადგენელი, რომელიც წარმოადგენს ამ ნაწილში ერის ტვინს. სხვანაირად რო ვთქვათ, ახლა ადამიანი აზროვნებს ტვინით, მაგრამ ერის ტვინი რა არის? ერის ტვინი არის სწორედ აი ეს შემადგენლობა და ამით აზროვნებს ერი. იმიტომ ზოგჯერ, რომ თუ ერი ასეთი კონცენტრაციას ახდენს მისი პოტენციალის ყველა მხრივ, მაშინ ის ერები და მისი სახელმწიფოები წარმატებულია. თუ ვერ ახდენს, მაშინ წარუმატებელი. ეხლა ძალიან კლარ ფილოსოფიურის რომ არ გამოგვივიდეს. ამიტომ, როდესაც საუბარია რა ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ, აი თქვენ ჩავძანდით რომელიღაცა ქვეყანაში და გინდა განა მივზანდებით რომელიმე ქვეყანაში და გინდა გაარკვიოთ რა ქვეყანაში მიდიხარ. ანუ რა არის ასე რომ ვთქვათ ქვეყნის პასპორტი. რა სიზამ ასეთ შემთხვევაში მიხვალ ჯერ ერთი ნახავ ტერიტორიულად სად მდებარეობს. ერთი მახასიათებელია ხომ ეს ქვეყანა. მერე გაიგებ მის კლიმატს, ბუნებრივ პირობებს. შემდეგ ჩახედავ მის კონსტიტუციას.
Da, Constituția și ăla, că nici nu învățați apta, că nu învățați Constituția, era acum și scoala Donis, am Donis, ma regulile pe normativ, le-a fi evoluțit, dar Constituția și da, Constituția și da, în acas, rău, am cărana, zrau, că ați hadebul. Ai Sakartvelos, pasporti, Sakartvelos, mahasiatemlebi, pirueli, moțimulia Constituția și. Ეს კონსტიტუცია წვალებით აღიღებული 95 წელს, შემდეგ ბევრი ჯერ შეიცვალა და ბოლოს შეცვლილება მოხდა სულ ახლახან 2018 წელს. აი საბოლოო სახით ჩამოყალიბებული კონსტიტუცია რა სურათს იძლევა? ხო, სამწუხაროდ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კონსტიტუციას ეთყობა, რომ ის ჭრაკერვით აღიღებული. იმიტომ რომ ჩვენ არ მოხდა ისე, როგორც მაგალითად Americis tapuz nevoie de mama mea, șehnes Constituția, dar sunt ramote nimeni cu leba, mașe și tanile, agri sau cu nevis mazize, ho? Să ca tot și polo Constituția, dar mă obi de lovi și unde mire bulihna, otmuz de cu tvețel, dar uavra și cu leba și maciori și seti tireuri, romeris, tliana tflis rers. Iar la casa Gemiroico, sam cu leba, ma cam uiți, ia is, ori ram. Iar și Constituția, arares, ideologii urat, გამართული დოკუმენტი, ანუ კონსტიტუციაში მოცემულია ზოგადი პრინციპები, რითაც ქვეყანა იმართება. Და მასში მოცემულია დებულებები, რომელიც ერთმანეთს ეწინააღმდეგება, ერთი მხრივ, და მეორე ის არ იძლევა მართვის ისეთ სტრუქტურას, რომელიც ყველაზე ეფექტიანია საუკეთესო პრაქტიკის მიხედვით. ორ მაგალითს ვიტყვი და რომ ამაზე არ გავჩერდი. საქართველოს კონსტიტუციით ვიც ჩახედავს კონსტიტუციას, ერთი ნაწილი განსაზღვრავს მის სოციალისტურ მიმართულებას, მეორე ნაწილი განსაზღვრავს მის ლიბერტალიანურ მიმართულებას. ანუ ეს ორი იდეოლოგია არის აბსოლუტურად შეუთანხმებელი ერთმანეთთან ბევრი ნაწილებში, მათ შორის როგორი უნდა იყოს ხელისუფლების ზომა, როგორი უნდა იყოს რეგულირება, მეორე მხრივ როგორი უნდა იყოს საბაზრო მექანიზმები, როგორი უნდა იყოს კონკურენცია ბაზრის აგენტების ხელშეკრულების სამართალი და ასე შემდეგ. Ანუ თვითონ კონსტიტუციაში არის პრობლემები. Ანუ რაც არ უნდა კარგად იყოს მომზადებული მართველი ელიტა, ამ კონსტიტუციით და ამ პრინციპებით მას ექნება ყოველთვის წინააღმდეგობა. ეს დაახლოებით რომ შევადაროთ, რას ნიშნავს. ჯანმრთელი ორგანიზმის მქონე ადამიანმა, რომ დალიოს ერთი აბი, რომელიც აძინებს და იქვე დააყოლოს მეორე აბი, რომელიც აღვიძებს. Ai ასეთი მდგომარეობა შეიძლება წარმოედგინო ჩვენი კონსტიტუცია რასაც იწვევს. ეს ერთი. Მაგრამ კონსტიტუციის შემდეგ არის მეორე დონე. მეორე დონის კანონები, ანუ ვინც რაც ამტკიცებს ამ პრინციპებს და მესამე დონის კანონები და ყველაფერი ეს კანონები ხო არ თავდება ქვეყანა. შემდეგ არის სამინისტროების ორგანიზაციები, რომლებიც ამ კანონებს განახორციელებენ. ეხლა ჩვენ პრობლემა გვაქვს ამ მეორე ნაწილშიც. ერთი კანონი როგორია და მეორე როგორ განახორციელებს. Გვაქვს ცუდი კანონის პრობლემაც. ცუდი კანონის პრობლემაც, იმიტომ რომ კანონი უნდა აღასრულო. ესა დემოკრატიის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი. მაგრამ თუ თვითონ კანონი ცუდია, ის რაც უნდა აღასრულო, გაძლევს ცუდ შედეგს. თუ არ შეასრულებ, ესეც ცუდი შედეგია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი წესრიგობაში არის კანონთა კანონი, ხო? კი ბატონო. თუ კანონთა კანონი ასეთი ცუდია, მაშინ რასთან გვაქვს? წინააღმდეგობრივია, ჩამოუყალიბებლობასთან, დაუსრულებლობასთან. ანუ შენ ჩადებული გაქვს მექანიზმი ნამდვილად, რომ რაც არ უნდა იდეალური პიროვნებებისაგან შედგებოდეს მართვა, რომ ის შეიძლება არ იყოს წარმატებული. შემდეგ ამ კანონის პრინციპები ხორციელდება, მაგალითად, არის ავტომობილი, ხო? რომლის პრინციპები ვიცით, ნუ დავშვათ თუ ბენზინზე მუშაობს, უნდა ჩაასხალოს საწვავი, ბენზინი, როგორ რა შიგაწევის ძრავა, რა მუშაობს და როგორ რა გადამცემი მექანიზმები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს პრინციპები თუ მოცემული გაქვს, მაგრამ აღსრულების მექანიზმი თუ მანქანას ერთი საბურავი ექნება ერთი მარკის რომელიღაცის, მეორე ექნება მესამე სატვირთოსი, მანქანა არ იმუშავებს, სუდად იმუშავებს, ან გაგორდება და ვერ მიიყვანს მიზნამდე. აი ასეთი პრობლემები გვაქვს. ასეთი პრობლემები რომ დავგანახოთ მე ახლა სტრუქტურაში ვიტყვი სად, მაგალითად ინსტიტუტებში. ინსტიტუტებში მაგალითად მთავრობა ჩვენთან ხომ არის მოწყობილი და ყავს პრემიერ-მინისტრი. მაგრამ სტრუქტურა ისეა მოწყობილი, როგორიც კონსტიტუციამ ჩაიფიქრა 95 წელს. 95 წლის კონსტიტუცია ჩაფიქრებული იყო ამერიკულ ვარიანტ ჩამოგავდა და არ იყო საპრეზიდენტო, მაგრამ ძირითადად და მოწყობილი იყო მინისტრთა კაბინეტი პრეზიდენტთან მიმართ. შემდეგ
ies ministra cabinetului, romel satat pe organul saveti formașin, cadageta ministra cabinetat, premier ministru, sva funcție și ezina, hal constituției, președinte, saietot gavida robots, armasul de heli suplimentar, metaure, da, e clar, dar ce, caos, premier ministri, romeliți, premier ministri, da, taurobis, metaure, aris, constituției, magram, realuri ca nu devlubi, dar aris. Imitorul mi s-a aris, ministra șoris, tanavari. Magram, mas arab, zis mecanismul lui s-a controlat, școala s-a ministrat, școala ministri, ce da premier ministri. Anu, tanavarta șoris. Ho, imitorul, școala s-a ministrat, șef milia, od hozda tut meițlis Constituției, da mi rigis variantă, rodesați, ministri, aris, misis peros, iet pironului, hemtuane. Dar premier ministra, canon și ți-a regulire, taurobis, mușeobas, premier ministru, uple, arab, mi-au resa ministrul să-mi ia ce el este. Ის ჩაერევა, მთავრობა ჩაერევა, ხოლო დიქ რომელიც რჩება დაურეგულირებელი და ის არის კოორდინატორი. Ამიტომ ეს სისტემა ცხრის წინააღმდეგობას, ამიტომ პრემიერ მინისტრისათვის დაუმორჩილებლობა, შესაძლებლობა მოცემულია კანონში. Და პრემიერ მინისტრი არ არის ერთგვაროვანი ლიდერი მთავრობის. არ არის, არ არის, არის ასეთი არაფორმალური გაგებით. და ინფორმალური ჩანაწერი კონსტიტუციაში, მაგრამ რეალური მექანიზმი აღარ არის. Ies მეორე დონი. Ეხლა მესამე დონი არის დაუშვათ, ну, დავიდეთ ეხლა სამინისტროებთან დაკავშირებით. სამინისტროების მართველობაც ჩვენთან აგებული არის უკვე აი ეს ერთი მხრივ თითქოს ავტონომიური დამოუკიდებლობა აქვს, მაგრამ მეორე ინსტიტუციურად არის მოუწყობელი. Ანუ ქვედა დონის საკანონმდებლო ნორმატიული აქტები, აი მაგალითად ეკონომიკაზე ვიტყვი, მაგალითად ეკონომიკაში აღრიცხვისა და კონტროლის ყველა მექანიზმი მოცემული არ არის. Ai ce gândești vart? Unde ai ce am ocolit de sabazul economică, ho? Sabazul economic este principiul ares, concurenția. Sabazul economic este principiul tu ares concurenția. Ar să văd cât trebuie. Ierteți, mici dama chestia te vei tuise va. Cât trebuie? Ce n-ți găge bulia? Uve durevat. Holo, normalul mecanism cât trebuie? Se să gândar ce? Magram, ce n-ți analiz? Iurdi ulip iris cât trebuie scanoni? Da, ar arăs fizicul de piris gago trebuie scanul. Gago trebuie ras nișnaf. Gago trebuie nișnaf, rom, metu, valdebule, finasul, verșivasule, me wambo prom, me gago trdi, da, rom conda, e spinasul, valdebule, e spinasul, valdebule, creva. Da, organizația, angai, ide, va da, să se spună, da, iscam să hați horebas. Da, zaral de bavin, orvim hare. Se bagma tu mocța, credidi, da, virgatuala, roșien, ca cotor de vodi, absolut ce-mi tu aș ce gațer s-a întâmplat rom, zaralia mistuis, ce-mi gațer zaralia, da, e zar nici n-am sigur. Holo, fizicul ripiri, robi s-a pisat și ghivia, fizicul ripiri, ați hadet rom, e ca cotor de, absolut ce-mi tu aș mas, tu aș ragața active, aslar, scada e hris, mă grav, alia, s-a tasilari, ho? Tam, tam, da, e s-a tasilari, s-a tasilari, mi s-a tasilari, ar aris. Mă grav, meoria, e s-a aris, ucă, მისი ისტორია და მეც ფულს არავინ არ ასესხებს, თორე ჩვენ და როგორა? Შენ გაგოდრი 1000 ლარი, 100 ლარი დაფარე, 900 ლარი დასაფარი გაქვს, ხო და მოგზდებს ვიღაცა შვილიან, მეზობლიან, ბიძაშვილიან, სოფლიან დიდი პატარა და ესე იგი ფიზიკურად უნდა განადგურდე. Ისე სხვა გამოსავალი არ რჩება თუ გაგოდრდი კაცი, ხო, რომელიც არის სხვადასხვა მიზეზების გამო, შეიძლება ვერ გათვალოს, შეიძლება ობიექტური მიზეზები და ასე შემდეგ. Da, ce ta fizicuri piri zgagotrebi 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 მათი გაუბედურება იქნებოდა მხოლოდ მორალური და არა ფიზიკური. Ისინი არიან კაცი, რომელიც ვალს არ ისტუმრებს. Ეხლა ამას ემატება კიდევ შემდეგი რამ. Არ გვაქვს მაგალითად ისეთი მექანიზმი, როგორც და შეფასების მექანიზმი, კანონი არ გვაქვს შეფასებლობის საქმიანობის შესახებ. Ამიტომ ბანკში თქვენ რომ ვიმძანდებით და გირაუში ჩადებთ რაიმეს, შეგიფასებს ისე როგორც უნდა. Კარგი, მაგრამ შეგიფასა სახლი, რომელიც გირდა დაუშვათ, ну, რა ვიცი, რაღაც 1000 ლარი, შეგიფასა 10 ლარად, ვერ იხდი ამ 10 ლარს, რა ხდება შემდეგ? ბანკი ყიდის ამ სახლს. Magram gaqidis 20 larat. Atlas gadaibrunes mis takhas atlas moksem shen. Es sakhligis
atasilari, uri atasilari. Și n-a răgăut, imi s-a șoaleva. Rom, banc, zgauțiu, a ecrova. Canoni, ce pasă lui Sakmianovic, ce s-a șoaleva, alternativul, ce pasă va. Ca a cătut, a tcoa batonă, chivatonă, și ni atilari, urga doi ca demagram. Ce vi urate, uri atasilariani, sahli, așa e leva, gai ridos. Tutved la rat, anuț la rat. Mecanism virogoria. Vigațevit, gaz, ce gruli, am bancheptat. Gamu acțiunii oriata slariani sahli, ați fac coneva, virați achidul o soțlarat, da, gagdel deva. Echla bangevi am bobin, ce n-ar avea ca cea revi, dar au zarva sahle, sahle, bagram, șoași rohal tricaut, virați achidul o zbanki swals, da, mere topitu, topotu, ragața gangsterului metodevi, din rea izreva, am pulis, am revadat erorile, nu echla este ce mai mea ise temeze sau vorbă, mea am cavșirev smiutite, ptore, am istkiceva, ce n-ar uci deva, e spălat. E la Midihar Institut, da. Sa ministru ăsta. Sa ministru ăsta, da, da, mă ghide bule vă. Ce în caos? Ar caos, am izgamo, radian țesri, iar are zna, pare bule. Da, e se tema, gata, buhalteris, reforma, ara, da, tare bule, auditis, reforma, da, tare bule, iar are is. Statistica, sa e tot, Isetia Rozalian, Kanzoga Devis, Umagle Sidonia, Taiba, gata, Dumușe Robis tema, ho? Umușe Robis, Ileo, Ileo, de Sakartolo și Magreb, alții ce-o hata uși ramdenia. Tu iți ce-o hata uși ramdenia, alții romeli profesii, Halzia Bothona, ca să șende. Anu, ara, ies, muțe să gem, ara, ies, agriți cu ara. Vermușa oven. Ara, ara, vermușa oven, dar oameni, dar ara, ies. Iar mușa oven, ara, ies. Vermușa oven, mașini, rodesați, ariți, da, ara, getep. Statistica, scau, să asigați, da, visu, cindeva, hutați, da, este o trasă, iar are, spi sigur. Am dat imba, zaca am dat avalu, verga a gătit să amas. Am dat risc, magi dar. Am dat risc, dar. Sacam zile, arar se va pun de gur nevaru. Ara, ara, nevaz iar avu. Ies, mouts hobelia. Mi am tot asta, am avut pact, ar mi da, gavi de nevaz. Ce mi scap cu altui sada mi ane. Mi mi da, avut celor am domarioba. Domarioba, are să. Vise, ies, da, magi de vreo. Ce, ai, tau și rascui, tro, cheli sublevaze, schalze, da, colează, ce, da, ce ni sahlie, ce ni ezua. Ce ni ezua. Mere unde gavarcui, da, mezo și ignit, vismetiți, li miuțuis. Sa ministru am ascultat de rachetez. Gamodis, anda biva ministri, și era disleva, vere uțe, gamod schadeva, rom, teli, sa ministru și pe la sulia. Ministri, mi-i da, da, mi-i da, mi-i gundi. Este un pe martis probleme. Ministri, ar și leva, au des, mi-i gundi, buhalteria și sa martiloși. Birocrati, roiți, că stau și care era, dacă dați vădi leva, sigur, sunt avides de gahtes, birocrati. Iman, tu, ragața, sa sau le ar ceai din acolo. Ies, mușaos da mușaos, imi tot mircepse. Are riscul ian să mușaos da profesionale, mi-a că. Ce unda, ce ai sleba, oi da? Am tot și ies razule bulă. Ce e cu suleli instituti, ar și leba e cu suleli. Tuito, sa ministru, suleli sa ministru, ar și leba e cu. Figuri nici nu sleba, ce ceva. Ara ca să gebia magra. Politicuri dișani, tau deba sa ministru smartuis doneze. Da, ara buhalterie. Ce ara ce așa situația ca să. Da, am asumat, vezi, e situația meoria. Te cu sa ministru. Tu ministri Ciuiania, sa ministru Ciuiania, tu ministri Sulelia, sa ministru Sulelia, dar s-a volat, dacă ți-ar mă gândi, mancanașii, rumeni ca țară, rumeni de ierti detalii Sulelia, armușaos, ho? Smart mancana, ca da, ierti detalii armușaos, Sulelia, mancana, armușaos. Bine, am uitat, dacă da, am tăru, da, uite. Cuenta, gazreba, imisa, rom, cuen, mi-am copiat, transformații, perioci, anu, iho, ierti, sahemțipo sistema, s-a făcut ca și distros, da, ehla ihneva, da, unde se ihna, smeure sistema, ies uce, tavic rebuli, anu ies nazili, araris, gaz rebuli, filosofiura, pro ies aris, kardamoli period. Kardamoli period, e rodesac, sapčotac obile bi da. Rodem de șeleva, gardem de scapčotac period. Tu še na Ardam, tavrep, mas, udmiva ce leva, gardem. Rodem, mas, rogorki tvaci, rodem de še izleva, zeti, da, tvali, aerios, ertvanec. Sanamar kamiginau. Să nu mai găpil trau, ho? Ta asta, am de zet, ce asta, vertiți, vertiți, sau ce asta, zeti, am de zet, sau de asta. Da, uși lui Beli, Molodini, Ara, Molodini, Ava Raris. Ugh, da, mine, va da, izvan, mokve deva. Ava și asta, cum Molodini, Ara Raris, ubrau, de spac, de ar pas teba, tuito. Istrom, ce întâmplă? S-a făcut ca și vina, beu ragața, și murcenilia. Istrom, capitalismis, is capitalismi, chiar mă uita, Rumel Saris, Safrangheci. Ara, mi-e discapitalismia, Rumel Sakartolo și ho, atastras te-o smețeles. Anu chiar mohta transformația sa bazură economică și a se pridabi. Aramet mohta reversi. Mohta dabruneva și în ținare în gomarul obași. Anu rații cavi, Nicolozis Ros,
capitalism, rați coșentar, ic da brundi. Pardon, ne-o dat titanava cargo magaliti mocaus. Hari da brunda. Sopelci, hari da tohi da brunda. Imis națlatrom, tractori unde ca un jobe se vulipo da, tehnologie unde ca un jobe se vulipo. Șen, bogiții aseti, ragațis, cagetev. Sahemțipos, roli rari, sahla moțcovazia sau varco, Adamias, ezo, gata bisi. Masak sahli, ho, iți căs moțcovaz, hobes, moșemu aulevs, alax gagetev, sertat ghid, saciros, abanos, da moțe strigev, ho, ce asamot hris, mere patara sah gagetev, mere dit sah gagetev, si mas, ragațis, cam uichedev, ho, ai cuenta, ai aseti, primitivuli, tu asa zris, nu mi-ut gat sahaz. Hobe, ho, gangreulia, volga. Ho? Nu, națiunii care îți atme ulia uzda, ocupire ulia uzda, rata se ulia, lui ți-i măgra. Dar n-ar ce ne? Roșie mă hobili ar box. Hobe, ar lui ți-i ți-a dițeva. Și am de șignit ce strigi. Arțer doneze, sa cartelul și tres, marcă lobis, economic, sațme, șemizlia, cu socialuri, rasați da de ptiți, are suțe strigo. Ახლა უწესრიგობა კიდევ უნდა თქვა ერთი რაღაცა. Სოციალური გარემო ესა ჰაოსი, ქაოსი. Тих. მაგრამ და ამიტომ ქაოს აქვს წესრიგი. Ადამიანების საზოგადოება ესა ქაოტური საზოგადოება. ესე თელ სოფლიოში ამდენი მილიარდი კაცი, ნახევარს 4 მილიარდი ძინავს, 4 მილიარდი გამოდის დილის ზეზე და დგება, ხო? Რა უზის მას თავში და რა გადაწყვეტილებას იღებს ჩვენ არ ვიცით. Te canoni ar arsebo, sovieti samas da adgas. Kaoteru sistema. Magra mashi arsebo, tsesrigi. Da chven tan am urtiertobashi. Aris utsesrigoba, romeshi tsesrigi ara. Aris kaosi, romeshi tsesrigi ara. Rasats da adeb khels, qolgan aris problemebi. Da problemebi gamondinareobs im filosofiul dasminda. Chven tan kagalze dazerili round ra gvinda. Ar și să vă mai realizați, dar are logică. Iar timp cu el, da, mi-e ore. Ar cu mica neptim vestiere vas, romeli zgrubneva, raunde e cero, sau ca calze da, raga cu șer, romi cu idee, am donemne. Să pot da dramaturi surate, da, hate. Mă gândesc să ne vadă COVID isterie, ar să vidă ce sola trebuie să strig. Uaz rotu gazre, un lașez gudul, am zimie cu alida, am știi, aramă tot, dar mi-a de psihică, dar am economică asta. Tu e robot profesional, meseri economisti. La perspectiva să credeam tu post-covid-ul să cartelușii? Mă mi-da, ger, ești la gata sau tu arom, covid-i, periodi, are zalia sa interesul periodi, ca ți-o vreau să istoria și faci o să cartelu și istoria și. Covid-ma și asula, da, asuleps, როგორც დადებითი თუ უარყოფით როც შენ ყოველთვის ლაპარაკობთ უარყოფით. აი დადებითი? ახლა მე ვიდა თქვა და საინტერესო დადებითი. მაგალითად COVID-მა მოახდინა ადამიანების ცოდნის გარღვევა ციფრულ ეკონომიკაში. ის რაც ტექნოლოგიების გამოყენების თვალსაზრისით კომპიუტერი, გადაცემები, ტელეფონი, ინტერნეტ ურთიერთობები, ციფრული ეკონომიკა, საბანკო ოპერაციები, ვაჭრობა, აღრიცხვა, რაც მოხდა ამ ერთი წლის განმავლობაში, რაც ადამიანებმა ისწავლეს, სხვა წნარ სიტუაციაში ამას დაჭირდებოდა 10 წელი და შეიძლება მეტიც. ანუ ადამიანების განვითარება გააკეთა ნახტომისებური სხვა ციფრულ თვალსაზრისით. იმ დონეზე, რომ COVID-ის დამთავრების შემდეგაც ეს იმ ტექნოლოგიურ დონეს აღარ დაუბრუნდება. ანუ ტექნოლოგიურად განვითარდა მთლიანად საზოგადოება. საზოგადოება დღეს არის უფრო განვითარებული ყველგან და მათ შორის საქართველოში, ვიდრე ის იყო COVID-ის დაწყებამდე. თუმცა შიშის კომპლექსი ძალიან დიდია. Არა, შიში ეს არის ჩვენ ემოციებზე ამბობთ. ჩვენ ამბობთ ცოდნის თვალსაზრისით რა. ცოდნი ყველა შეუძლია კომპიუტერის გამოყენება, ყველა შეუძლია ინტერნეტ ბანკის გამოყენება და ასე შემდეგ, ნუ მასობრივად ახლა გამონაკლისებიც არის ხო? ანუ ერთი დიდი გარღვევა ასეთი მოახდინა. მეორე, COVID-ო გამოამჟღავნა ყველა ის სისუსტეები, რაზეც ჩვენ საუბრობთ. Და მათ შორის გამოამჟღავნა ყველა ის სისუსტეები, რაც ამა თუ იმ ქვეყნებს ახასიათებს. ეს არა მარტო და განსაკუთრებით პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, COVID-მა მოიცვა ყველა შიშით. COVID-ი მე წარმოვიდგენია ისეთ იმპერატორად, რომელმაც მორთვეში დაიპყრო სოფლიო.
Da, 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 Rumeza daipro, temi soplio, dar temi soplio, rumeza zelo de voda, sa si sueva, zadamia ne vidam, uce movida virusi, da, rekla, ce temi soplio, zmartu el, iar virusi, misi, trivaleva, covid, schamet. Da, va, miskveš, e sarda sulevula, e simperia, zel de voda. Ce nu, misi, mom sahure, rekla, rogor, rogor, vin, nem sahureva, am sot mi sahudzeodze. Rekla, e sa, ce, ce, covid, izbatono, miskveš, romeli, erida, sahemcipo, უფრო მოერგება მას. Მე მინდა თქვენ ყურადღება გაამახლოთ როგორც ეკონომისტნაი შედეგებზე. კი ბატონო. კი ბატონო, აი ამას ვიდეო. სად და ის რომ ეხლა კოვიდის ტყვეობაშია ეკონომიკა და ეს არის არავითარი ასეთი ტყვეობის თემა აქ არ არსებობს. აქ არსებობს პოლიტიკას, რომელიც ქვეყანას სწორად იყენებს თუ არ იყენებს. მე ვფიქრობ რომ მთელი მსოფლიო შეცდომა კოვიდთან დაკავშირებით ეს ის იყო მისი პოლიტიკის შერჩევა. თავიდანვე თელმა სოფლიო კოვიდთან აირჩია ციხის პოლიტიკა. ციხის ეკონომიკა აირჩია. ციხის ეკონომიკა ჩაგედა ადამიანების სახლში, აუძალა მოძრაობა, ხო? და აუძალა აქტივობა, ისე როგორც კოლონიაში ჩაგედა და აქცია თელი სოფლიო იქცა გულაგად. ნელ-ნელა გამოდის სოფლიო ამ შოკიდან და გადადის ომის ეკონომიკაზე. Te იწყებს ომს კოვიდთან და არა ციხის ეკონომიკაზე. Ჩვენ კი არ გვაპატიმრებს. Სახელმწიფოება დააპატიმრა მისი მოსახლეობა, ჩასვა ციხეში და დაიწყო რაღაცნაირად ფიქრი ასეთი, რომ თვითონ არის ზედამხედველი, ადამიანები არიან კარცელებში ჩაწყობილი ასე და ერთ სოფლიოში მოხდა. Ეხლა ნელ-ნელა გამოიყვა სოფლიო და პირველ რიგში გამოიყვა, გამოაკვია ეს თვითონ ჩინეთმა. Mas საშუალება ქონდა უფრო კონცენტრირებული ეკონომიკა აქვს და უფრო სწრაფად გამოდა ამერიკის შეერთებული შტატები და ისინი. რომელიც გადადიან ომის ეკონომიკაზე. Ჩვენ დავჭით ციხის ეკონომიკაში საქართველოს პოლიტიკა. ციხის ეკონომიკა რა? Რაღაცა ბიუჯეტში ისეთი თანხები გამოიძებნება, რომელიც უზრუნველყოფს ყველას, თურმე დააფინანსებს. Აი მე რას ვთქვი? დააფინანსებს, მაგალითად ეხლა მწარე რაღაცა უნდა თქვა. დააფინანსებს მთელ დარგს და გადაარჩეს ტურისტს. Ნონსენსია ეს. Nonsensia, arăperi, este ერთი vis harze, da, მეორე, ასეთი დარგის გადარჩენა არ არის ეს მაშინ შენ ხარ სოციალისტური ქვეყანა, ანდა ცენტრალიზებული გეგმური მეურნეობა გაქვს. Თუ შენ აღიარებ კონსტიტუციურად ლიბერალურ ეკონომიკას, შენ მეორე რამე უნდა გააკეთო. Შენ თუ მოხდა ასეთი რაღაცა კოვიდი, გამოაცხადო უნდა რომ ეს არის ფორს მაჟორული სიტუაცია. Ფორს მაჟორული სიტუაციაში თუ რომელიღაცა სასტუმრომ ამ თუ რომელიღაცა რესტორანს ჰქონდა ვალი და ვერ გადაიხადა ეპატიება მას. იმიტომ რომ ფორს მაჟორი იყო. Და შენ ფორს თუ რომელიღაცა მოსახლეს ჰქონდა აღებული ბანკის კრედიტი, ფორს მაჟორის სიტუაცია უნდა გამოუცხადო ქვეყანაში და მიიტა ცნობას ფორს მაჟორის გამო ვერ დაგიბრუნე. Ჩვენ დავშვები, ჩვენ ციხის ეკონომიკაში ვარ. Შენ გადაგივადე მე პროცენტებს. ხო და გადაიხდი შემდეგ 3 თვის შემდეგ. Ara, ფორს მაჟორი ჩამირთე მეშე. Მოხდა ხანძარი. Მოხდა მიწისძვრა. Ხო? Მოხდა კოვიდი. Ეს ერთი რიგის მონის არის, მაგრამ კანონით უნდა მითხრას ხელისუფლება. ხელისუფლება მას არაკეთებს. ხელისუფლება ასე ხელგასმით. ბიუჯეტი ჩვენთან გაიზარდა ბიუჯეტის ხარჯები. Და ბიუჯეტის ხარჯები გაიზარდა ყველა მიმართულებით. Მე ახლა იმასაც ვიტყვით, ახლა დაიხურა კარგი რესტორნები, დაიხურა ბიზნესი, დაიხურა ყველაფერი შემცირდა ეს უმუშევრობა გაიზარდა, ხო? კი, მაგრამ ეს ეკონომიკა თუ შემცირდა 10%, 15%, ზოგჯერ ზოგან მეტი, ნუ ახლა 70%-ზე მეტია დაუშვა ტურიზმში, ხო? ამის სამართავი აპარატი რომ ყავდა ხელისუფლებაში, ის რაოდენობა არ უნდა შემცირდეს? Маши რა გამოდის? Თუ 1000 კაცის სამართავად შენ ჭირდებოდა 100 კაცი და ისევ 100 კაცი ჭირდება 10 კაცის სამართავად. Ხო, ეფექტიანობა რა არის? Სად არის? Катастрофа ეგეა. Ხო, ესე იგი რა გამოდის? Сайдан მიდის ეს ფული ბიუჯეტიდან. Ай სად არის ეს ფული ბიუჯეტში? Насесхები. Ай ეს насесхები ფულის თემა არის უპასუხისგებლო. Და კოვიდის პერიოდში საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო ფულის შესხება იმ სომით, რომლის საჭიროება მას კოვიდის ღონისძიებებში არ დაუხარჯოს.
Ai, ეს არის შვილიშვილების ხარჯზე აღებული სესხი. ეს არის კრიმინალი, მასთან. Და ნუ ახლა კრიმინალი, ახლა კრიმინალი კანონის პარგლებშია, მაგრამ სისულელეს შეიძლება კანონის პარგლებში, მე ვთქვი, ცუდი კანონია, ხო? ხო, შენ მოგეცა ამის საშუალება და აკეთებ. ხელისუფლებაში იმიტომ ხარ, ეს არ უნდა ქნა. რა შემთხვევაში იღებ? ეხლა მივდივართ იმაზე, რამდენი დაიხარჯა კოვიდზე? დიახ. ანუ კოვიდმა რა გამოიწვია? დიახ. და ესეც არა დახურული თემა. დახურული თემა, ჩვენ არ ვიცით საზოგადოება მარიცის საქართველოში მაგალითად ერთი კაცი კოვიდით დაავადებული სახში რომ კურნალოს მეორე რაღაცა სასტუმროში კურნალოს მესამე საავადმყოფოში ერთ სუბუქი ფორმა აქვს მეორე საშო რა არის ეს თანხები რა იხარჯება ვინ ხარჯავს ეს რატო არაა საჯარო ესაც თევსოფლიო საჯარო ანდა რა არის ეს ვაქცინაცია როგორია რა რიგია სად არის რამდენი შემოდის ვიყიდულობს რა ფულით ყიდულობს ბატონო მიხელ, ეს არის იმის მიზეზი, რომ ხელისუფლებას არ ყავს რეალური ოპონენტი. ესე იგი, ხელისუფლებაზე ზემოქმედების და კონტროლის მექანიზმები არ გაგვაჩნია. არა, ჩვენ თქვათ, მე ახლა ჩვენ აჯავს ამდენად უნდა ვთქვათ ამ წუთას. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ საზოგადოება ჩვენთან ის საზოგადოება, რაც უნდა ჩამოყალიბებულიყო საბაზრო ეკონომიკის პირობებში, ის საზოგადოება არ არის. ჩვენთან არის არეული საზოგადოება. ერთი არის ნოსტალგიურად საბჭოთა პერიოდთან, მეორე არის ახალგაზრდობა, რომელსაც სხვა ინტერესები აქვს, სხვაში არის ისეთი მექანიზმი არ აქვს, დრო არ აქვს ამისათვის, მეხუთე, მეშვიდე და ასე შემდეგ. ანუ ქვეყანა გვაქვს მოუწყობელი. მარტო ხელისუფლებას მე, თუმცა ვიტყვი რომ ყველაზე მთავარი თევზი თავიდან ფუჭდება, რა თქმა უნდა ყველაზე დიდი ხელისუფლების წილია ამ საქმეში. თუმცა გეთანხმები იმ დასკვნაშიც რომ საზოგადოების წილია, საზოგადოების აზრის წილია. როგორ მოხდება ახლა მე ვამბობ რა ვქნა მე ძმაო თოხნი მე და ყარაში ვარ. რომ მეუნები შენი ბრალიცა მე რა ვქნა. აი აქ უკვე ითვლება მეცნიერების ამოცანა რომ ვთქვი მე ამ შემთხვევაში ყველამ თავის საქმე უნდა აკეთოს მაგრამ არა როგორ ვქნა მე არა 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 ეს აქ ხდება მეორე როგორ ვქნა მე აი თოხნი მე მე მანქანა დამყავს მე იმას ვაკეთებ, მე იმას ვაკეთებ, მე ლექციებს ვკითხულობ. აი რა ვქნა მე? აი აქ დგება საზოგადოების ორგანიზება. ახლა გეტყვით რა შეასრულებს. ახაც არის სწორედ კანონიზების პრობლემა. თვით ორგანიზების ფორმები კანონით არაა მოწესრიგებული. მაგალითად რა ვქნა მე თოხნის სოფელში, ხო? თოხნი და თოხნი, რა უნდა ვქნა, გამისტებაგული. მაგრამ მეორეა, სოფელში რომ იყოს თვითმართველობა. სოფელში რომ იყოს თვითმართველობა, როდესაც ჩვენ მეზობლებს შორის ავირჩევთ ადამიანს, რომელმაც სამი წლით უნდა გვიხერხვანელოს. სოფელს როგორდეს მისი მიწა გადაცემული და მისი სათიბი და ტყე, რომისგან შემოსავალ ყველა ერთის გადასახაც და მიდის და ის ჩემი არჩეული კაცი განკარგავს სოფელში, გზა გაიყვანოს ეკლესიისაკენ თუ გზა გაიყვანოს სადღაც კლუბისაკენ. ასეთ შემთხვევაში აღმოჩნდება, რომ თვითმართველობა ისწავლა ის და ადამიანების მონაწილეობა გამოჩნდება მართვაში. ეს ეხლა არ არის, ეს არ არის, თვითორგანიზება არ არის. თქვენ ცხოვრობთ თბილისში. მონაწილეობთ თბილისის თვითმართველობაში? არა, თბილისის მოსახლეობა რამდენი მილიონზე მეტი მოსახლეა. თვითმართველობაში არ მონაწილეობთ. გამოვარდება მაშინ თუ სახლში წვრილწინ აუშენებს ვიღაცა კორპუსს. არ ეკითხება თბილისის მერიას, მე მგონი ისეთი შეგრძნება ეს თვითმართველობის ორგანო კი არ არის. არ არის რაღაცა იმპერატორის კანცელარია, ხო? რომელიც განაგებს როგორც უნდა ისე გადაწყვეტს. ისე და ისე საზოგადოების უპასუხისმგებლობასთან მიდის. არა, ნუ არ მინდა მე ასე დავყო, იმიტომ რომ ეს ძალიან ისაუხეს. მე ვამბობ თლიანად საზოგადოებიდანა დაბადებული ის პრეზიდენტის და პირიქით და ზოგჯერ მეორეა, გეთანხმებით მე, თლიან პრობლემა გვაქვს თლიანად კვანძის გასაღებზე უნდა თქვა სად არის, იმიტომ რომ საზოგადოების მაორგანიზებელი ელემენტების გარეშე საზოგადოება ვერაფერს ვერ გააკეთებს. ბატონო მიხე, როცა არ არის თვითორგანიზების უნარი და სურვილი, მაშინ ესე იგი ხელისუფლებას არ აქვს ნება ხავდეს და არა, ჩვენ ვაურევთ ერთმანეთში ახლა ხელისუფლებას არ აქვს ნება გეთანხმები, მაგრამ მოსახლეობას აქვს ნება, მაგრამ როგორ ქნას? თუ შენ მოსახლეობას აქვს ნება და თუ პარტიები, ორგანიზაციები, ხელისუფლება არ შეუწყობს ხელს ამ პროცესში, როგორ არის თვითგანვითარებას უნდა შეუწყოს ხელს, თვითკრიტიკული უნდა იყოს ხელისუფლება. ხელისუფლებას კი არ უნდა წარმოედგინოს, რომ ოპოზიცია აკრიტიკებს. ხელისუფლებისად ჩვენნაირ ქვეყანაში ხელისუფლება უნდა იყოს თვითკრიტიკული. და დაუშვათ ვიღაცა თუ გაფიცვას აწყობს, გაფიცვაში მტერი კი არ უნდა დაინახოს. გაფიცვაში უნდა დაინახოს სიმპტომი, რომ რა სიმპტომმა გამოიწვია ეს გაფიცვა. და ხელისუფლება მას მის თავში უნდა დაინახოს, რა ვერ გააკეთა. ჩვენ ადრე თუ ვიამ, უნდა მივიდეთ თვით გადარჩენის ბიზნესით, მაინც
ხელისუფლებამდე, რომელიც იქნება კრიტიკული, თავისი თავის მიმართ. Და ეს კრიტიკა იქნება როგორ იცი, მე არ უნდა მეშინოდეს ხელისუფლების დაკარგვა იმ შემთხვევაში თუ ამბობს იმართ. Მე ესე გეტყვით, ბოლო 30 წელია, მე 30 წელი რა ჩვენ დამოუკიდებლობის დეკლარება გავაკეთეთ, თუმცა რეალურ დამოუკიდებლობასთან და დეკლარებულ დამოუკიდებლობაში ძალიან დიდი სხვაობა. Რამდენიმე ხელისუფლება გამოიცვალა, მაგრამ სახელმწიფოს, როგორც ასეთი, ну სახელმწიფოს ამ შემთხვევაში წარმოადგენენ ხელისუფლებას წარმოადგენს, არ ქონია განვითარების პროგრამა, სახელმწიფოს განვითარების პროგრამა არ არსებობს, აქ საუბარი არ არის მარტო ცალკეაღებულ პოლიტიკურ პარტიებზე, არამედ ზოგადად ხელისუფლებას, რომელსაც უნდა ჰქონდეს ქვეყნის განვითარების პროგრამა და სტრატეგია. აი ამ სიტუაციაში, ну ეს რაც წარმოშობს, ესე იგი ქაოს, ამ სიტუაციაში, აი როგორ იმართება სახელმწიფო ზოგადად? ხო, გეთახმებით, ჩვენ მქონდა ამის ცდელობა დავუშვათ სახელმწიფოს და ცუდ პერიოდში სტრატეგიული ინდიკატორი გეგმა, ნუ სტრატეგიის გეგმა, რომელშიც იყო განსაზღვრული, როგორ უნდა შემუშავდეს პროგრამები, რამე უნდა ქონდეს ბიუჯეტთან. ეს დაახლოებით 10 წელი იმუშავა, მაგრამ რაღაცა ეფექტი ჰქონდა, მაგრამ დასრულდა და საერთოდ ამოვარდით. დღეს ქვეყანა იმართვის სხვადასხვა კანონებში მოცემული პუნქტების შესაბამისად იმპულსურად და საერთაშორისო ვალდებულებების ქვეშ. მაგალითად, არსებობს მდგრადი განვითარების პროგრამა, ხო? გაეროს პროგრამა. არსებობს ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან. იქ მოცემულია პუნქტები, რომელიც უნდა შევასრულოთ, მაგრამ ეს არის სწორედ ის, მაგრამ ეს არის მდგრადი განვითარების არის პროგრამა, რომელშიც მოცემულია რაღაცა პუნქტები სხვადასხვა ქვეყნებს, რომელსაც გაეროში შეთანხმდა ყველა ქვეყანა, ხო? მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს მარტო ეს შენი ნაციონალური პროგრამა. იმიტომ რომ მაგალითად აქვს ნიგერიას და შენ ამ პროგრამის მიხედვით გაქვს საერთო გეგმები. დიახ. მაგალითად უმუშევრობის დაძლევა, შიმშილის დაძლევა და ასე შემდეგ. დიახ. მაგრამ არ შეიძლება შენ აქ გაჩერდე, იმიტომ რომ გაერო შენ ხომ არ ჩაგიწერ და მაგალითად აფხაზეთის პრობლემას. დიახ. გაერო ხომ არ ჩაგიწერ, გაერო ჩაწერა რომ ხიდან არ უნდა ჩამოვარდე. და ფრთხილად იყავით ხიდან რომ ვარდები. მაგრამ ტყემალი არაა საქართველოს გარდა, ძირითადად საქართველოსია, ხო? აი ტყემლიდან ჩამოვარდნის საკითხი ხო შეუნდა ქონდეს პროგრამაში. ანუ ეროვნული თავისებურებები უნდა გამიქონდეს. ხო და რა თქმა უნდა მაგის თქმა მინდა და ეს არის სუპერ მნიშვნელოვანი. არქი მნიშვნელოვანი საკითხია. დღესაც მაგალითად სასიამოვნო იყო, ვისაც ღარიბაშვილა მეორედ მოსვლის შემდეგ გამოაცხადა რომ აწლიან პროგრამას გააკეთებ და მაისის ბოლოს და მოეტანა, ну სამწუხაროდ საზოგადოებისათვის არ წარუდგენია, ცუდია, მე გამიხარდა და სადვარ, აბაში და შეიძლება შეუწყო ხელი ანგარიდან, აშიგიდან, ან მუშაობით, ან კრიტიკით, აი ყველა ფორმით, ხო? მაგრამ არ გაგეთდა. ესენ ვაზე მოიწვია და უშუალოდ წინა პრემიერმა გახარია, მოიწვია სოფლიოში ცნობილი ექსპერტები. მიუყენა მას საქართველოს ექსპერტები თანამშრომლება 18 თუ 20 კაცი, ხო? რაღაცას წერდნენ პოსტ კოვიდური პროგრამას, განვითარების პოსტ კოვიდურს. ნუ ჯერ სასაცილო იყო, იმიტომ რომ კოვიდის გაგანია პერიოდში პოსტ კოვიდი. ნუ კარგია ახლა ასეთი პროგნოზირების თემა, მაგრამ ეს სოფლიოში ცნობილი მეცნიერები სადღაც გაქრენ. გაქარია სადღაც წავიდა ოპოზიციაში. მიზეზი? მაგრამ ხო არა, ნუ მე არ ვიცი, მაგრამ მე რას ვამბობ, ვიცი, აქ არის პრობლემა მემკვიდრეობითობის. და თქვენ რო თქვით 3 თუ 12 თავრობა შეიცვალა. მე გეტყვი საქართველოში ყავდა სულ ერთი ხელისუფლება. არც ერთი ხელისუფლება ფილოსოფიურად არ შეცვლილა. ყველას ჰქონდა ერთი პიესა. ანუ ყველას ჰქონდა ერთი პიესა. საქართველოში 91 წლიდან იდგმება ერთი პიესა საქართველოს მართვის, სადაც უბრალოდ როლებს ასრულებენ სხვადასხვა ადამიანები. როლის შემსრულებელი პრეზიდენტი, როლის შემსრულებელი პრემიერი, როლის შემსრულებელი მინისტრი იცვლება, თორემ პიესა არის ერთი და იგივეა. სისტემა არის, ის მაგინდა თქვენ. ხო, პიესა ერთი და იგივეა და ამიტომ ადამიანები, როდესაც კედელზე აწერენ, სისტემა უნდა შეიცვალოს. ინტუიტიურად ცნობენ, რომ რაღაცა მეტია შესაძლებელი. არა მარტო ის, რომ ერთი კაცი წავიდეს და მეორე მოვიდეს, არამედ რაღაცა მე ცნობენ რომ უნდა შეიცვალოს. რა არის ეს შესაძლებელი? საქართველოშია რომ ისინი კარგად ყველა მომდევნო ხელისუფლება კარგად ირგებს სისტემას. არა, გასაგებია და ამიტომ არ იცვლება პიესა ის და ის გასავადებიან, ისინი ერთმანეთისგან არ გასხოვდებიან, არაფრი გასხოვდებიან ტემპერამენტი. არ შეიცვლება. შეხედულები, დაუშვათ ზოგი უფრო რბილია, ზოგი უფრო გამოხატულია კაცია და ასე შემდეგ, თორემ
Trianat ies ar șețlile. Amintele, ce rând s-ați vrut, sistemul ies șețla, nici n-ar, s-ar dacă au și vise elemente virat ce morcenilia. Magalita trea ce morcenilia. Magalita ce morcenilia, sahem țipo, mesa cu trebitis. Catastrofa. Sahem țipo, mesa cu trebitis, ta sabazro, economicul, urtiertova și ies ce ni, sahem țipo, cam o uita. Da? Bazarze, camodis, mitis, camidorat. Se gimteli, gansa, hemci, poebrieva, privatizeba, anu, sabazru, economica, gadasu, titlu, steli, reforma, șuidi, roa, aticeli, moandomet. Rom, sahemci, posarconoda, misi, carhana, fabrica, da, se șende. Te echlovare, sahemci, camuida, mitis, camidorat, anu, bazarze, camuida, sahemci, poda, idis, mitas. Nu acolo e saris, dar e distanat la to, ucanul nostru se și amazia, el suplimas, da, arăzi și do. Argox codexi, mitis codexi, aragox, tu prometiți, aragox, mitis agrițua, aravinariți, vreți să cartulești și ramdenia eroziunului mița, ramdenia sa soploși, ierti, meori, ramdenia da, uite, ierti. Chiba domnul șeic, n-a ierti listin, ragața, magoare, dar se buliva, tu înțeleg, armușeau, să amitom, guac, cen, ai, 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 ehla, ai, seti, ragața, n-ai simbioz, cen, argox, sabazru economica. Este mama scamarteva sa suit că i-am filosofiul gata ce m-am gamuguida. Mă vede, capitalismul, samarțul nostru situa gata. Ide capitalism, imde i sașinile ce ai din. Veți că amete sau bune și. Imde i sașinile ce ai din ro. Capitalismul gata samarțul. Ai de mas da sau le ce usole sa her. Sota gada mi anules. Socialul componente și mă uita pe uri, dați voi așa mă uita, este dar vila baraghia, dați voi așa. Și mă uit aici componente, uite, dar pe sabazul economic. Da, democratul cărne. Am te zogiet, mă uit, tu de sabazul economic, sunt modeli americului, sabazul economic. Da, ați am oameni, capitaliste, uite, aici, uite, aici, uite, da, parag oameni, mă uit, da, managerebi, da, sașualul clasi. Anu, zirita din masa, problema sunt aici, horos, cargat, 30% am de tu vidi, sau nu știu, democratia, dar mi-a suflet, am te sabazul economic, ați tot de. Cuen, sabazul economic, sunt ați de ubrunde. Aumoșnit capitalismul. Tanaz, ies capitalism, iar ars piruelati. Anu ce e chiar cnit? Ies capitalism, ise tivia. Da, ise ve, cam ui cureba, sa zuga de iba. Ce ne? Im idealista gara, sunt da programa și unda e cu cea trei de saida, sunt da mi vistra putet. Rogos, mă gata, tu l-am rugat, igos, cam ui cureba, ce ne tansațlis bazar. Rogos, tansațlis bazar, ziaris, cargi magazie, visada ce hoalda, cargi brandul, sa cum dozi, ridida. Are să mă vedros, me ora de să conel. Da, are să pazrobe, se să conel. Rugos, automobile bis bazarze, are să argi automobile bis. Magra mare să me ora de automobile bis. A ceni, scobile vanțutas, are să șemorcenili, sabciota sistemis, colaze cudi elemente bis, sintezi, me ora de capitalistă. Romele țaris, da, ahlovi tip sahis, da, țaris, veți hamete sau cunis, ara adamianului formești. Te, bătut Mihai, ceeni, când se întâmplă când dacă om din are troșe zgudul, iar sota da mea mindă am din noi kitcoa da gisvat. Mertepti kitcoa este aris sarcevno sistem asta, da, mamă, val, tu ar doar ce ne tânda gau și rebit. Ai, Mișeli, se găsut un document, ar se bita ce ți-o la sarcevno tehnologie, ai tu că rogor picropt. Rasi urprins de bis, mă spune și ele băgahtes, sa cartonul tui partul lui Zarcea, de gaum din are, mi tu metru să vizi drum tu. Martul meu partia merge de la Hau, Rusam, Prosendiani, Barieri, Mașin, Cuen, Urita, Sus, Dauțel, mă spune nimic nebit, va da de lista Parlamentul Arcea Nebis. Ai tu că ni prognozi rogorie. Mi tu metru roța, ar să vă vizi, să ia cam des. Tu situația și vihavi sarce, nu care măsură dacă și revisa are sarce, nu ca nu de globa, si e bizna sus, da, da, ce ne. Ahla mi tu vezi orbor sentian, ma barier, ma ar să vita ce tu ala, da, mă gândesc bule, ar ce vrei să mă arte. Ce mi pot mula are să se ti. Vinic neba, da, vine ga imarge, sarce ne și mă gândesc, tap și vihavi, cum am tot asta, mă gândesc, azri era, ce ne mi zne visa tu, tu înțeai, tu e teraz. Sacartul, insula, îi muțe strigobi, strazi, sacam de vila parache. Dazlevis periodi daiceva mașin, rodesat șartar de barce nebi, romnis ședexi, aravis eciu are pareva. Asta ar mulgine ea? Ara, ara are să ar mulgine. Și când se ișgulie, iseti cu ne viat are ven, aravin arce nebi, ca calbe văze, ar sau opus. Da, rodesat, rodesat, da, amis ceatareva sa unda, ara pe iar unda. Amis ceatareva sunt da, adamiane visia, prima de tehnologii, da, cifrulis, mitumetes, dres, Salvo Grini, am denisat cu el, dar
დღეს რომ თბილისში ხინკალი მიდის სახლში, ხო? ის არის ხუთჯერ ნაკლები, ვიდრე საქართველოში ადამიანების რიცხვი. Რომელს ტელეფონით წვეტენ ადამიანებს ბეს და პატარა მოტოციკლეტები დარბიან ბიჭები და გოგონები და მიაქვთ ეს ხინკალი, ხო? Ანუ ტექნოლოგიურად ეს შესაძლებელია, ეს უნდა იყოს დაფუძნებული ტექნოლოგიაზე. Არა, ახაც იგივე ნებასთან მივდივარ. არა, ნებას, არა, გასაგებია ნებასთან, არ იქნება ეს ნება, ხო? ბოლოს და ბოლოს დარჩება სამი კაცი და მაინც არჩევნები უნდა ჩაატარო. Მანამდე გამოსავალი საქართველოს არც ეკონომიკაში, არც ერთ სფეროში კიდევ ვიმეორე. Manam, sanam, არ იქნება არჩევნები, რომელიც თავისი არსით არის გაუყალბებელი, თავისი შეახლა ჩვენ და კანონი გვაქვს, რომელიც გაყალბებას იწყობს ხელს. კანონი გვაქვს, სადაც მაგალითად მისული ადამიანი, რომელიც არ აძლევს არავის ხმას, მისულში არ ითვლება. საერთო რაოდენობაში არის. გასაგებია, რაი მერტი. Არა, მე ვამბობ, ესე იგი კანონი გვაქვს მოსაწესრიგებელი და ამას თუ არ იზამ, ყოველთვის იქნება ეს კამათი და შენ ყოველთვის ისეთი პატარა ჯგუფებს შეუძლია საქართველოს პოლიტიკური კლიმატის შექმნას. Მაგალითად, როგორი მოვიდა სიტყვაზე, ანუ ეხლა ყველაზე კარგი ის არის. Მაგალითად, ყველაზე ახალი აქტიორები გამოჩნდნენ ვასაძე და კახარი, ხო? არც ერთი არ ამბობს პროგრამულ რაღაცას. სად იქნება ადამიანის კეთილდღეობა? როგორ იქნება? როგორ დაძლევს უმუშევრობას? როგორ დაძლევს მეორე საკითხს, მესამეს, მიწის საკითხს და ასე შემდეგ. Სანამ ეს პროგრამული არ იქნება და კამათი არ იქნება, ძალიან ადვილია манипуლირება ასეთი პატარა ქვეყნების. Და თუ შენ ამ სისტემას არ შექმნი, ყოველთვის მოგატყილებენ და 8 წლიანი ციკლით ივლი. Სადა საფრთხე სად არის? არის საფრთხე. Საფრთხე იმაში, ეს ქვეყანა იქნება კარგი თუ არა. ეს ქვეყანა უმჯობესდება ყველა დღე. მაგრამ ეს არის რაზგულის მოდგა უმჯობესებაში. ყველაფერში ეკონომიკურად. ეკონომიკურად ქვეყანა მიდის წინ. კი, მაგრამ ხალხს უნდა დაეთყოს ხალხი, ხალხი და ეკონომიკა ბევრჯერ შორდება ერთმანეთს, ეს არა ერთი. ვისთვის არის ეკონომიკა მაშინ? ეს შეიძლება, ეს ქვეყანა განვითარდება, ეს ქვეყანა კარგი ქვეყანა იქნება, ეს ქვეყანა წინ მიდის. დღეს უკვე მარტო საქართველოსთან სხვა ქვეყნებში ადამიანებს საქართველოს ხო უცხოეთიდან აგზავნიან საქართველოში ფულს. ეხლა უკვე რამოდენიმე ხანია ქართველ საქართველოსთან აგზავნიან უცხოეთში ფულს. ეს ჩამოსულია ხალხი, ვინც აღშოულოს ფულს და აგზავნოს. ესევე როგორც ქართველებია სხვაგან ჩასული. ჯერ ეს ციფრი, ბალანსი ქართველების გამოგზავნილის მეტია უცხოეთი და ვიდრე საქართველოსთან გაგზავნილი უცხოელების მიერ. მაგრამ ეს ხდება. ჩვენ აქ პრობლემა მეტი გვაქვს. ეს ქვეყანა არ იქნება ქართული. თია და ამ ქვეყანაში ქართველები ვერ იქნებიან კარგ მდგომარეობაში. ეს საფრთხეა და არა ის, რომ საქართველოს ვერ იქნება და კარგი რესტორანი არ იქნება და კარგი ადგილები არ იქნება. არავინ ქართველებს ასეთ მდგომარეობაში დღეს რო ვარ, თუ ასე შევინარჩუნებთ ინსტიტუტებს, კანონებს და ასე შემდეგ, არავინ ქართველებს ამ დიდ სივრცეში ასეთ ქვეყანას როგორც ქართველებისათვის საპარპაშოს და იმას, რომ კაცი მის ეზოში ბალახს არ თიბავს და მიტოვებული აქვს სოფლები და ის მისი ვერ გახდა. ყოველ შემთხვევაში მის შვილიშვილს აღარ დარჩება. აი ეს მინდა ყველაზე დიდი სოს არის აქ. და რა ის საქართველოში? საქართველო რა თქმა უნდა შეხედე რამდენი ბანკანა, რამდენი კარგი ვილა, რამდენი კარგი რესტორანია, რამდენი კარგი და ასე შემდეგ. ვისთვის არის ეს? ვისთვის? რა რა აქვს? ეკონომიკა მარიცვის ვისთვის? ეკონომიკა ვისთვის თვითონ განვითარდეს? ეს ვისთვის შეუნდა დასვა კითხვა? საქართველოს ინტელიგენცია უნდა დასვა, საქართველოს მოსახლეობა უნდა დასვა, საქართველოს. სამეც მაგაზია რომ არ სვან და მკითხოს და არ დასვა. და არის ჩვენ ვამბობთ, ჩვენ მიძლევთ რეცეპტს, ხო? ხო და ამ გამოთა თუ არის ამ ეს მაინც მოხდება. აი საფრთხე აქ არის. როგორ ეხლა საჭიროა კიდევ სად არის ქართული ელიტა? როგორ წარმოიშვას ის? სად არის პოლიტიკური ელიტა? აი ჩვენ რო ვამბობთ, რა უნდა გავაკეთო მე? რა უნდა გააკეთო და არა ყველა გააკეთოს მისი საქმე? არამედ ყველა სხვას მოთხოვოს მისი საქმის გაკეთება. აი რეცეპტი აქ არის. მე რომ ვაკეთებ, შენ რაც გევალებო, უნდა მოთხოვო. აი უნდა მოთხოვო. ეს ეხება შენს მეზობელსაც თვითმართველობაში, ეს ეხება ნებისმიერ შენ ჩვენ არ თხოვთ ამას. ბატონო, ხა ჯერ საკუთარ თავს უნდა მოსთხოვო. ეს გეთახმები რა თქმა უნდა. და მე სხვას ბატონო. კი ბატონო, ჩვენ ჯერ საკუთარ თავს არ თხოვთ. გასაგებია, გეთახმები, სადღაც უნდა გადავიდეს უნდა კულტურაში. დიახ. იმიტომ ადამიანი რომელიც არ გვეს და უშვათ იმ სფეროს და წესრიგს, ის რო პრეზიდენტი გახდება, ვარეს ის ახლა. აი მაინც თქვენი პრობლემა როგორია? პოსტკოვიდური საკუთარ როგორ წარმოგიდგენიათ? ვერ წარმოგიდგენია სიმართლე გითხრათ. იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ხნის პერიოდი
დაჭირდება ამ პოსტის პოსტ-კოვიდურის თემის გასაუბრება. იმიტომ რომ ეს იქნება ახალი საქართველო. იმიტომ მას ვერ შეადარებ იმას რაც არის. მე ამის თქმამით, ეს არ იქნება ის რომ ეხლა ვიღაცები ამბობენ ჩვენ დაუბრუნდეთ უნდა ცინა გამორეცხული ცინა კოვიდურ მდგომარეობას და ასე შემდეგ. ეს აღარ იქნება. აღარ იქნება. ამას უნდა შევეგუოთ. ეს აღარ იქნება. ის რომ დაუშვათ ადამიანების ურთიერთობა და ის უფრო დაბრუნდება იმ ნიშნულზე როგორც იყო, ეს არ იქნება. ის რომ ელექტრონული და ციფრული ეკონომიკა ჩვენგან გავა და დაბრუნდება ისევ და ასეთი ესეც ვერ იქნება. მე წარმოვიდგენი რომ თუ გაიმარჯვე საქართველო იმ შემთხვევაში, აი რაც თავში თქვით, თუ საზოგადოება და სახელმწიფოს ინტერესები და მართველობის ინტერესები რაღაცნაირად დაემთხვევა ერთმანეთს, დიდი კრიზისის შესაძლებლობა ფაქტობრივად მაინც ახეზია, ეკონომიკაში მაინც ასეა. დიდი კრიზისის, იმიტომ რომ ჩვენ საბიუჯეტო და საფინანსო სფეროებში ისეთ რამეებს ვახდენთ და ისეთ ხარჯებს ვეწევით, რომელიც აუცილებლად იქნება მუხრუჭი განვითარებისათვის და პოსტკოვიდური კიდევ უფრო ციფრულ ეკონომიკაში ახალი ტვინი და გონები მეცნიერები ტვინს დაიკავებს ადგილს, ის გამოიმარჯვებს. აი იქ შეიძლება მოხდე შანსი არის. თუმცა მე არ შეგეძლოთ თქვა და არ მინდა რომ თქვა რომ არ იქნება ის რაც იყო და ვინმე ველოდება რომ დაბრუნდება, ეს უნდა შეთანხმდეთ. კი ბატონო. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოვდა. ძალიან საინტერესო საუბარი იყო. მაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ბატონი მიხეილ ჯიბუტი, პროფესორი, ეკონომისტი და დოქტორი, ყოფილი პარლამენტარი, ეკონომიკური მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი. მადლობა, ბატონო ხე. აგებზანდებოდი.